მოგესალმებით. ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. ქალაქ ოზურგეთში ნაძვისხის ანთების ტრადიციული ცერემონიალი გაიმართა. თეატრალურ მოედანზე შეკრებილ საზოგადოებას დამდეგი ახალი წელი მერიის წარმომადგენლებმა მიულოცეს. ორი! ერთი! აიტო! ნაძვისხის ანთების შემდეგ საახალწლო კონცერტი იყო, რომელშიც მონაწილეობდა კულტურისა და მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრის ანსამბლები და ქორეოგრაფიული სტუდიები. მე აქ იმისთვის მოვედი, რომ ჩემი მეგობრების მენახა და ახალი წელი მომელოცა ჩემ მეგობართან ერთად. ძალიან გამიხარდა აქ მოსვლა, იმიტომ რომ ნაძვისხე აინთო და ყველას უხარია ახალი წლის მოსვლა. დღევანდელი დღე არის ნამდვილად განსაკუთრებული, მე მინდა ძალიანად გურია საქართველოს მიულოცო, დამდეგი შობა ახალი წელი. გურიაში მაინც განსაკუთრებულად ვემზადებით, დღეს ძვირფასი დღე გვაქვს. პირველად აინთო გურიაში ნაძვისხე და საზემო კონცერტი გვაქვს. ყველა ადამიანი იმედით ხვდება ამ ახალ წელს, მინდა ყველას მთელ ოზურგეთს, ოზურგეთის სახელით მთელ საქართველოს მოსახლეობას, გურიის მოსახლეობას მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი, უსურო ხვავი, ბარაქა, ბედნიერება, სიხარულის და სიმრავლის წელი ყოფილიყოს და ხიარულების წელი ყოფილიყოს 2017 წელი. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, თქვენ ხედავთ არაჩვეულებრივი ნაძვისხე დაუდგით ქალაქში, მათ უხარიათ დღევანდელი დღე, როგორც ხედავთ ძალიან მრავლად არიან მოსულები პატარები და მათთვის კეთდება ეს გონიძიება, რომ მათ გაიხალისონ თავიანთი ყოფა. საახალწლო კონცერტი გაიმართა ქალაქ ოზურგეთის გრიგოლ კილაძის სახელობის სამუსიკო სკოლაში. თათია სამსონიძე დეტალებით. კონცერტზე სკოლის მოსწავლეებმა, პედაგოგებმა და სკოლასთან არსებულმა ხალხურ საკრავთა ანსამბლმა სხვადასხვა მუსიკალური ნაწარმოებები შეასრულეს. წარმოდგენილი იყო როგორც საფორტეპიანო ნაწარმოებები, ასევე ვიოლინოზე და ხალხურ საკრავებზე შესრულებული მუსიკალური ნომრები. კონცერტმა საზეიმო ვითარებაში ჩაიარა. პატარა მუსიკოსების მიერ შესრულებულმა ნომრებმა დამსწრეების საყოველთაო მოწონება დაიმსახურა. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი კონცერტი იყო და მე დავუკარე ყველაზე ლამაზი ცეკვა, რომელიც ძალიან კარგად შევასრულე და ყოფილი ვარ, არ ვიცი როგორ თქვა, ისეთი ლამაზი და ისეთი ბუნებრივი და სასიამოვნოა, რომ მუსმენ და გამშვიდებს რაღაცაზე აღევლებულიც რომ იყო და რა თქმა უნდა შემდეგ კაცს ხასიათზეც კი დადგები. დღეს ჩატარდა საახალწლოს კონცერტი მუსიკალურ სკოლაში, სადაც ბავშვებმა შეასრულეს სხვადასხვა კომპოზიტორების ნაწარმოებები. მონაწილეობდა პიანისტები, სავიოლინო კლასის მოსწავლეები, ხალხურ საკრავთა განყოფილების ბავშვები და აგრეთვე პედაგოგებიც. ძალიან კმაყოფილი ვარ ბავშვების შედეგებით. ოზურგეთში სალოტბარო სკოლამ წლის შემაჯამებელი ღონისძიება გამართა. ოზურგეთის სალოტბარო სკოლა საზოგადოების წინაშე შემაჯამებელი კონცერტით წარსდგა. ხალხური სიმღერების სკოლის საკონცერტო ჯგუფის მოსწავლეებმა შეასრულეს. ფოლკლორის ცენტრთან არსებული ოზურგეთის სალოტბარო სკოლა 2 წელია რაც ფუნქციონირებს. სკოლაში სწავლება რამდენიმე საფეხურს მოიცავს. ფუნქციონირებს ქალთა და ვაჟთა გუნდები. გარკვეული საფეხურების გავლის შემდეგ მოსწავლეები სწავლას სალოტბარო სკოლაში აგრძელებენ, სადაც სწავლება 2 წლიანია. სალოტბარო სკოლის დასრულების შემდეგ მოსწავლეებს შესაძლებლობა აქვთ გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლეს სასწავლებელში გააგრძელონ სწავლა. ღონისძიებაზე სკოლის მოსწავლეები ახალი ფორმებით წარსდგნენ.
ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ოზურგეთის და დასავლეთ საქართველოს ფილიალის საანგარიშო კონცერტი იყო. მე ვფიქრობ, რომ მაყურებელი ძალიან კმაყოფილი დარჩა და ჩვენ ამაყები ვართ ის რიმითი, რაც ნახეთ ჩვენ დღეს. ამ შეხვედრას ესწრებოდა წარმომადგენლები თბილისის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრიდან, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, რამე თუ დაფინანსება ორმხრივად ხდება აი ამ ფოლკლორის ცენტრის და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საქმე გააკეთა და პირველი აი შედეგები უკვე ცხადა და თვალნათლივ გამოჩნდა. და აი ამ დიდ საქმეში ძალიან მაგრად გვიდგას ჩვენი ადგილობრივი და ჩვენ თავი ვალდებულად ჩავთვალეთ, რომ იმისათვის, რომ ისინი სწორად მიუდგენ აი ამ საქმეს, თანადაფინანსებაში შემოვიდნენ და ჩვენს სალოდბარო სკოლას აფინანსებენ, მათ წინაშე გვინდა წარუდგეთ ანგარიში. და რაც სასიხარულო ამბავი არის, კიდევ დამატებით ის არის, რომ გამოგვიჩნდა სპონსორი, რომელმაც ქველმოქმედების სახით ყველა მოსწავლეს 55 წელი საკონცერტო ფორმა საჩუქრად გადასცა. და დღეს მოხდება აი ამ ცერემონიალის შესრულება ფაქტიურად და მოსწავლე ახალგაზრდობას, ჩვენს მოსწავლეებს საჩუქრად გადაეცემათ ეს საკონცერტო ფორმა. სალოტბარო სკოლა ამჟამად ნომერ მეორე საჯარო სკოლაში ატარებს გაკვეთილებს. სექტემბერში ოზურგეთის სახელმწიფო მუზეუმის მარჯვენა ფლიგელში სალოტბარო სკოლა გარემონტებულ შენობაში განთავსდება. ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურმა ვეტერანების შვილებისა და შვილიშვილებისათვის საახალწლო ღონისძიება გამართა. ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენლებმა ვეტერანების შვილებსა და შვილიშვილებს მრავალფეროვანი გასართობი პროგრამა შესთავაზეს. ზღაპრის გმირები, სუპერზალის მქონე ბეტმენი და სუპერმენი ბავშვების გართობას უზრუნველყოფდნენ. პროგრამის ფარგლებში ბავშვები მათთან ერთად მრავალნაირ შეჯიბრში ჩაერთნენ. სუპერგმირებს გამოცდა მოუწყეს ივარჯიშე სისწრაფეში მოხერხებულობაში. გასართობი პროგრამით ბავშვები და მათი მშობლები ძალიან გაერთნენ. ღონისძიების ბოლოს ყველა ბავშვს საჩუქრები გადაეცათ. ძალიან მომეწონა, ძალიან კარგი კონცერტია. ჯერ არ ყოფილვარ ასეთ კონცერტზე, მაგრამ ჩემი აზრი და ძალიან კარგი დადგმა. ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ ჩვენ გვაკლია ასეთი სიხარული, ასეთი ბედნიერება და ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაცნიერეთ, ვინც ეს მოაწყო, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვებთან ერთად ძალიან ბედნიერები ვართ, ჩვენ მშობლები. ეს მცირედი საჩუქარი გვინდოდა ბავშვებთვის გავუკეთებინა. იმიტომ რომ ქვეყანაში მეომარი დაფასებული უნდა იყოს, ოჯახის წევრებმა, შვილებმა და შვილიშვილებმა უნდა იცოდნენ, რომ მათი მამების და პაპების სამაგი დაფასებულია. მინდა მოგილოცოთ ზუგელას ახალი წელი, რავალს დაესარით ყველა ვეტერანს, მათ ოჯახებს სიკეთე და გახარება. ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბში პროექტის ინფორმირების სისტემის ამოქმედება თვითმართველობის პროცესში შემაჯამებელი შეხვედრა ჩატარდა. ინფორმირების სისტემის ამოქმედება თვითმართველობის პროცესში მოქალაქეთა ჩართულობის უზრუნველსაყოფად პროექტის ფარგლებში ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბმა ამოქმედა SMS-ების დაგზავნის სისტემა, სადაც მოსახლეობას ეცნობება საკრებულოს და ბიუროს ხდომების, კომისიების, ბიუჯეტის განხილვის, სოფლის პროგრამების ჩატარების შესახებ წინასწარი ინფორმაცია. შეტყობინებები მოქალაქეებს ნებაყოფლობით მიუვათ, მხოლოდ მათ, ვისაც ამის სურვილი აქვს. პროექტი მუნიციპალიტეტის სოფლებში ხორციელდება და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ისიც, რომ დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ მიიღონ შეტყობინებები მათთვის საინტერესო სფეროების მიხედვით. პროექტის მიზანი თვითმართველობის განხორციელებაში მოქალაქეთა ინფორმირების ელექტრონული წესის დანერგვა და მოქალაქეთა ინფორმირება სახელმწიფო ინტერნეტ სერვისებისა და რესურსების შესახებ გახლავთ. ამ პროექტის მიხედვით გაგექთა SMS სისტემა ამოქმედდა, რომელიც საკრებულოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს ვებგვერდზე აღმოჩნდა, იქ შეუძლიათ მოქალაქეებს გამოწერის სიაში დაამატონ თავი და შესაბამისად იყონ საკრებულოში მიმდინარე სიახლეების გამოწერები, ანუ მიიღონ დროული ინფორმაცია SMS-ის საშუალებით თუ რა რომელი კომისიის ხდომა, საკრებულოს კომისიის ხდომაზე რა საკითხები გადის და ასე შემდეგ. და დღეს იყო მოკლედ ამ პროექტის შეჯამება. პროექტი ოზურგეთის ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის მიერ აღმოსავლეთ დასავლეთ მართვის ინსტიტუტის აქსესის პროექტის ფარგლებში განხორციელდა. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.